და მე მინდა ძალიან აი ჩემთვის პირადად ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია გავაცნო ასევე საზოგადოებასაც და ეხლავე მიხვდებით რატომ. ერთადერთი პატრული ქალბატონი ლია პარკაული, რომელიც ბევრი თქვენგანისთვის არის ნაცნობი სახელი, აი ვაკესაბურთალოში განსაკუთრებით ვინც მოძრაობს, თითქმის ყველა იცნობს ქალბატონ ლია პარკაულს, ერთ არის ერთ-ერთი თვალსაჩინო პატრული ქალბატონი, არაჩვეულებრივი ადამიანი და რა ვიცი, უნიჭირესი, ულამაზესი და ყველაფერი საუკეთესო სიტყვები მემეტება ამ ადამიანისთვის. და ქალბატონი ლია პარკაული გააცილეს პოლიციიდან აი ეხლა ამ დღეებში და ბატონმა შინაგან საქმეთა მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილამ იგი დააჯილდოვა, მას საპატიო ჯილდო გადასცეს. მოდით მე წავიკითხავ, აი მირო ბოქულიშვილს მოუმზადებია ინფორმაცია და მე წაგიკითხავთ ეხლა ამ ინფორმაციას. შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პოლიციის მაიორ ლია პარკაულს შეხვდა და მრავალწლიანი ერთგული სამსახურისთვის სამახსოვრო ცეცხლსასროლი იარაღი გადასცა. ასე რომ უფრთხილდით დღეიდან ლია პარკაულს, ეს ხომრობით რა საკვირველია. ის საშიში მაშინ არ იყო, როცა თანამდებობა ჰქონდა და ეხა მით უმეტეს. მაიორი ლია პარკაული 87 წლიდან 2013 წლის 8 ოქტომბრამდე შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფში მსახურობდა. ბოლო 9 წლის განმავლობაში იგი საპატრულო პოლიციაში პატრულ ინსპექტორად მუშაობდა. გამოცდილმა პოლიციელმა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყებიდან წასვლა ამერიკის შეერთებული შტატების სამართალდამცავ სფეროში საქმიანობის გაგრძელების მიზნით გადაწყვიტა. აი რამ დიდი გეგმებია ქალბატონ ლიას. შინაგან საქმეთა მინისტრმა ლია პარკაულს მრავალწლიანი თავდადებული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა და სამომავლო წარმატებები უსურვა. მე წუხვარ, რომ ვერ გაჩვენებთ ამ არაჩვეულებრი ადამიანის ფოტოს, მაგრამ რა ვიცი, მე მგონი ძალიან ბევრი ადამიანისთვის ის ძალიან ცნობილია. მე სული და გულით ულოცავ ლია პარკაულს, რა ვიცი, ამ ჯილდოს ულოცავ, რაღაცა ცხოვრების შეცვლას ულოცავ, რომელსაც იგი ეხა ცდილობს და ძალიან დიდ წარმატებებს უსურვებ, რადგან ეს ნამდვილად არის ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი, რომელმაც ყველანაირ სისტემაში, ყველანაირ სიტუაციაში შეინარჩუნა თავისი პატიოსნება და შეინარჩუნა სამსახურისადმი რაღაცა უდიდესი თავდადება. ეს ნამდვილად ჩვენ თვალწინ ხდებოდა და მე არ შემიძლია არ აღნიშნო. ასე რომ სული და გულით გილოცავთ ქალბატონო ლიკა. ეს არ შემეძლო რო არ მიმელოცა და რა ვიცი, იმედი მაქვს რომ ბევრი თქვენგანი შემომიერთდება, რადგან არის ისეთი პროფესიები, რომლებსაც აუცილებლად ჭირდება სტიმული, რომელსაც აუცილებლად ჭირდება პატიოსანი ადამიანები, თავდადებული ადამიანები, რომ შემდეგ უკვე აი რაღაცა ცოტა გატეხილი სახელი რო აქვს ზოგიერთ პროფესიას, რომ აი ესეთი ადამიანების ხარჯზე ის გამოსწორდეს და რა ვიცი, მაღლა და მაღლა აიციოს, რადგანაც ეს ძალიან საპატიო პროფესიებია ნამდვილად.